ეპიდემია თურქეთში, ანტალიაში ინფექცია გავრცელდა. თურქული მედია ავრცელებს ცნობას, რომ არიან დაიფიცირებულები, მათ კანზე გამონაყარი აღენიშნებათ. ამ დროისათვის საავადმყოფოებში 17 რუსი ბავშვია გადაყვანილი. ეპიდემია ასევე მძვინვარებს სასტუმროებშიც, რის გამოც იქ თანამშრომლები სადეზინფექციო სამუშაოებს ატარებენ. წინასწარი ინფორმაციით, დაავადება განსაკუთრებით მოზარდებისა და სუსტი იმუნიტეტის მქონე ადამიანებისთვისაა საშიში. მეცხრე არხი უკვე დაუკავშირდა საგარეო საქმეთა სამინისტროს. უწყებაში ამბობენ, რომ ინფორმაცია ყოველწვით სახლდება, თუმცა ამ დროის მონაცემებით დაინფიცირებულებს შორის საქართველოს მოქალაქეები არ არიან. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ჩვენები არ არიან. შეიძლება ვთქვათ, მე ინფორმაცია ანუ განახლდეს და შესაბამისად, მაგრამ ამ დროისთვის რა ინფორმაცია დაგვაქვს, ჯერჯერობით ჩვენებზე არ არის არც ერთი შანსი.